ერწუხის ბრძოლის შემდეგ მეფის კარავში დაღორილი სისხლი. დავით აღმაშენებლის მეფობის დასაწყისში კახეთ ჰერეთში მეფობდა კვირიკე მეოთხე. ის ყოფილა კარგი ქრისტიანი. დავით აღმაშენებელმა კარგად იცოდა, რომ ყოველი ქართული ქვეყნისა და ქართული დემოგრაფიული რესურსის გაერთიანების გარეშე არც სახელმწიფო იქნებოდა ძლიერი და არც ქართველ ხალხს ექნებოდა მომავალი. ამიტომ აუცილებლად უნდა გაერთიანებინა მთელი საქართველო. დავით აღმაშენებელმა კვირიკე მეფეს წაართვა ზედაზნის ციხე. ეს 1103 წელს მომხდარა. იმ ხანებში მომკვდარა რატი ლიპარიტიზე ბაღვაში. ასე დასრულდა ბაღვაშთა ეს ისტო. მისი მამული დავით აღმაშენებელმა სამეფო დომენს შეუერთა. ნაწილი ეკლესიებს შესია. კდეკარი და თრიალეთი გიორგი ჭყონდიდელის დისწულს თევდორეს ჩააბარა სამართავად. შემდეგ ეს წელს გარდაიცვალა კვირიკე მეფე და რამთა და გახდა მგზანებელი გახდა მისი ძმისული აღსართთან მეორე. იმ დროისათვის დავით მეოთხე აკონტროლებდა მთელ დასავლეთ საქართველოს და სამხრეთ საქართველოს დიდ ნაწილსაც. მისი ძალაუფლება ვრცელდებოდა ქართლის ნაწილზეც. თბილისი ჯერ კიდევ არ იყო საქართველოს სახელმწიფოს წიაღში დაბრუნებული. ქვემო ქართლში, რომელიც მოიცავს ლორე ტაშირსაც, სადაც ცოტა ხნით ადრე ქართველ მოსახლეობაზე კვირიკიანების სომხური დინასტიის მეფეები იყვნენ გაბატონებულნი, თურქ სელჩუკები ძლავრობდნენ. კახეთ ჰერეთის მეფე აღსართანი ცუნდრუკა ვინმე ყოფილა. არ ჰქონია მეფობის ნიჭი, ყოფილა უსჯულო და უმეცრად უსამართლო. ეს დახასიათება ბოლო ორი სიტყვა სუსტად განმოგვცემს მის ბუნებას. ჯერ უმეცრება, უვიცობა როგორია, მერე უსამართლობა რამხელა დანაშაულია და მერე კიდევ უმეცრებით გამოწვეული უსამართლობა, ანუ შეუგნებლობა იმ ადამიანისა, რომელსაც ძალაუფლება აქვს. ეს ხომ პირდაპირ უპირისპირდება მეფისთვის სავალდებულო მონაცემებსა და ვალდებულებებს. აღსართან მეორე თავისი კეთილი ბიძის ანტიპოდი ყოფილა. ცუნდრუკი აღსართანი გრძნობდა საფრთხეს. იცოდა, მისი ტახტი და მეფობა საქართველოს გაერთიანებას შეეწირებოდა. ამიტომ გადაწყვიტა ნებისმიერი ხერხით შეენარჩუნებინა ძალაუფლება. თავის დროზე 1084 წელს აღსართან მეორე პაპა, აღსართან პირველი, ეახლა სელჩუკთა დიდ სულთან მელიქ შაჰს ისპაანში. მიიღო მაჰმადიანობა და ასე შეენარჩუნა მეფობა კახეთ ჰერეთში. მანამდე მელიქ შაჰს ეახლა დავით აღმაშენებლის მამაც, გიორგი მეორე, თავის სულთნის ვასალად ცნობდა იქ ისრა ხარჯი. თუმცა მეფე გიორგის მაჰმადიანობა არ მიუღია, არც მოუთხოვია მისთვის. მელიქ შაჰ სულთანმა პატივისცადა დააფასა თავისი ხალხისთვის დავდადებული და რისკზე წასული სულთანთან მისული ქართველთა მეფე. დავით აღმაშენებელს საკმაოდ ძლიერი მომხრეები ჰყავდა კახეთსა და ჰერეთში, დიდებული პიროვნებები, რომლებიც ოცნებოდნენ ქვეყნის გაერთიანებაზე. დავით მეფის მომხრე ჰერმა დიდებულებმა, არიშიანმა და ბარამმა და მათმა დედიძმამ ქავთარ ბარამიძემ შეიპყრეს ცუნდრუკი აღსართანი და მიჰყვარეს დავით აღმაშენებელს. დავით მეოთხემ კახეთი და ჰერეთი ერთიან საქართველოს სამეფოს შემოუერთა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან არ მოეწონა თურქ სელჩუკებს და გადაწყვიტეს დავით მეფის დასჯა. თურქთა სულთანმა გამოაგზავნა დიდძალი ჯარი განძის ათაბაგთან და დაავალა საქართველოს მეფის წინააღმდეგ კალაშქრება. სულთნის ძალებს დაემატა განძის ათაბაგის სამხედრო ნაწილები, ასევე სეპარატიზმის მომხრე კახელი დიდებულები და დიდი ლაშქარი შეიკრიბა დავით მეფისა და ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ საომრად. ბრძოლა გაიმართა ერწუხში, რომელიც მდებარეობდა კახეთ ჰერეთში, თუმცა მისი ზუსტი ლოკალიზება დღეისათვის ვერ ხერხდება. დავით აღმაშენებელს ძალიან მცირე ძალები ხოლმე აღნიშნულ ომში, მცირედი ლაშქარი და განწირულიერი. ეტყობა მხოლოდ ის ნაწილები, რომლითაც დაიკავა კახეთ ჰერეთი, ეს იყო მცირე ლაშქარი. განწირულიერში კი ჩემი აზრით ადგილობრივი უბრალო მოსახლეობა უნდა იგულისხმებოდეს სამშობლოსათვის თავგანწირული გლეხები და მეთემეები თავის ლიდერებთან, არიშიანთან და სხვებთან ერთად. მაჰმადიანთა ჯარი გაცილებით მრავალრიცხოვანი იყო, ვიდრე დავით მეფის ლაშქარი. მაჰმადიანთა მხარეს, როგორც ვთქვით, ზოგიერთი ჰერი და კახე დიდებული გამოვიდა, რომელთაც თავში
თავისი ქვეშევრდომები უბრალო მოქალაქეებიც გამოუყვანია დავით მეფის ძინააღმდეგ. ალბათ იძულები და ვასალობის ვალდებულები, თორმე უბრალო ხალხი რატომ გამოვიდოდა მაჰმადიანებისა და უსამართო აღსართთან მეორის მომხრე დიდებულთა მხარეს. თუმცა აქვე გასახსენებელია, რომ კახეთ-ჰერეთის სამეფო უკვე კარგახანია არსებობდა და ქვეყნის საქართველოს სამეფო სამთავრობა და ქუცმაცებულობა ადგილობრივ ვიწრო პარტიკულარიზმს ქმნის მაინც ზოგ შემთხვევაში. თუმცა უფრო სარწმუნოდ პირველი ვარაუდი მიმაჩნია, ქართველი ხალხის კახი და ჰერეთის წარმომადგენლების ნაწილი ალბათ იძულებით გამოიყვანეს ბრძოლაში აღსართანის მომხრეებმა, რომლებიც ერთიან საქართველოში დაკარგავდნენ თავის უფლებებს და გავლენას. რა თქმა უნდა, ცნობილია, დავით აღმაშენებელი ბრწყინვალე სტრატეგი იყო. შეიძლება იყენებდა სხვადასხვა ტაქტიკას ბრძოლების დროს. ერწუხის ბრძოლაში ალბათ ასე იყო, თუმცა დეტალები ბრძოლის არ ვიცით. მეფის მთავარსარდლის პირადი მონაწილეობა ხელჩართულ ბრძოლაში დიდი რისკია, რადგან დაღუპვის ან დაჭრის შემთხვევაში ჯარი უსარგლოდ რჩება და დიდი ალბათობით დამარცხდება. მაგრამ დავით აღმაშენებელს გული როგორ მოუთმენდა, არ შეხბრძოლებოდა მტერს პირადად, არ დახმარებოდა თავის გმირ მეომრებს, არ შეეძახებინა და არ გაემხნევებინა ისინი უთანასწორო ბრძოლაში. მეფე პირადად მონაწილეობდა ომში. უკანა პლანზე კი არ იდგა და ჯარის სურგიდან კი არ გასცემდა ბრძანებებს, ან მხოლოდ რამდენჯერმე კი არ მოიქნია ხმალი, არამედ მეწინავეთა რიგებში იბრძოდა, ვითა ლომი შეუზახებდა ხმით მაღლითა და გრიგალივით დაქროდა აქ-იქით. გოლიათებრი უტევდა და თავისი მადლიანი მარჯვენის სცემდა მახლს, ამხობდა და კლავდა მტერს. იმ დღეს სამი ცხენი მოუკრეს მეფეს, მეოთხე ცხენზე ამხედრებულმა დაასრულა ბრძოლა. ეს ცნობა ამტკიცებს, რომ მეფეს ხიფაც არ ერიდებოდა. ბრძოლის ცენტრში ომობდა და მასზე დიდი შეტევა ხორციელდებოდა. მისთვის ნასრულმა ისრებმა თუ შუბებმა, ან მისთვის მოქნეულმა ხმლებმა იმსხვერპლა ქართველთა გმირი მეფის სამი ცხენი. რა თქმა უნდა, მეფის ძინააღმდეგ განსაკუთრებულად საფრის შეტევა ექნებოდა მტრებს. უნდა ითქვას, ხიფათი მართლაც დიდი იყო, მაგრამ უფალი ფარ გავდა მის შეულ მეფეს. ქართველებმა სასაულებრივად გაიმარჯვეს, ადვილად და სწრაფად, ღვთის წყალობით. როგორც გვიამბობს ბრძოლის მონაწილე დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი, ბევრი თქვენ ჩაუვარდათ ხელში ჩვენ წინაპრებს. ამ ბრძოლისათვის დიდი ხანი ემზადებოდა მეფე, წვრთნიდა ჯარს და დიდი თურქობით შეწუხებულ სამეფოს გამარჯვებას აჩვევდა ნელ-ნელა. ბრძოლის დასრულების შემდეგ დავით მეფე თავის კარავში შეგრძანდა. მეფე სარდლები და გარემოსაც დაнахდა. ამ ამბის თვით მხილველი დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი გვიამბობს: მოიხსნა თურმე მეფე მარჯარი, შეიხსნა წესზე კამარი და ბლომა მტკნარი სისხლი დაიღვარა მიწაზე. თავიდან დაჭრილი ეგონათ მეფე, ვერ მიხვდნენ, რომ შეუჩერებელი ბრძოლის დროს მისი ხმლიდან ხელს გამოხოლოდა სისხლი და დაგროვილიყო ტყავის სამოსში, რომელსაც სარტყელი ჰქონდა შემორტყმული. მტრის სისხლი დაიღვარა მეფის კარავში. ეს ცნობა კიდევ ერთხელ ამტკიცებს, დიდი მეომარი იყო დავით აღმაშენებელი. ერწუხში მისმა მარჯვენა საქართველოს არაერთ მტერს ადინა სისხლი, ისევე როგორც სხვა ბრძოლებში. მრავლისგან მხოლოდ მცირეს ვამბობთ. გვეუბნება დავითის ისტორიკოსი. ქართველების მიერ გადახდილი ერწუხის ბრძოლა დიდად ხმაგასმენილი ყოფილა. დიდი გამოძახილი ჰქონია იმჟამინდელ მსოფლიოში, სადაც ერთმანეთს უპირისპირდებოდნენ მაჰმადიანი დამპყრობლები და ქრისტიანი ჯვაროსნები. საბოლოოდ დაიპყრო კახეთი და ჰერეთი ჩვენმა საამაყო მეფემ. დაიკავა ყველა ციხე და სიმაგრე. მტრის მომხრე დიდაზნაურების მაგიერ თავისი ერთგული ადამიანები დააწინაურა. მზესავით მოხფინა წყალობა ამ ქართული ქვეყნების ცხოვრებლებს. ფისწალობა მოთან თანსდევდა დიდებულ დავით მეოთხეს და ერთი აძლევდა მას საკვირველ ძლევას მტერზე ყველგან და ყოველთვის და უფალი უძღოდა წინ. არს დავით მეფე აკლებდა მცდელობას ღვთის მიერ მისთვის მინიჭებული ტალანტების გამრავლებისათვის. სრული გულით მსახურებდა ღმერთს. განმოგვცემს ერწუხის ბრძოლის მონაწილე ისტორიკოსი დავით მეფის მებრძოლი და მეგობარი. აცხობთ მერ ვერ შენ დაკვირი სამკუდრებელი შენ მოხედენ წყალობითა და სიტყვებითა შენ შეგვაყვარე ქართველებს ერთმანეთი მავასხელობითა სიყვარულითა ძლევა ჯვარითა ბარბაროსთა ზედა იმ დაცულსა ქართველთა ერსა მოგვანიჭი დავიბრუნოთ ღვთის მშობლის წირფეთა ქვეყანას მიწა აღვიდგინოთ ერთიანი საქართველოს სამეფო სამართლიანად დავიმკვიდროთ ხელსეული ადგილი მსოფლიოს თავისუფალ სახელმწიფოთა შორის და საფარველს შენ ჯორისა დაგუცი რათა გამარჯვებული ერთი დროებითა შენ დამიწყნა ბედნიერი მიტყოდა უფალო დიდებაშენი.